რადიო იმედი სეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი საუბრების სექსზე და არა მხოლოდ აკრძალული ხილი 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო იმედებს მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. ამ სეზონის ბოლო გადაცემას სახელწოდებით აკრძალული ხილი ეთერშია. მე დაფნა გახლავართ, ჩემს მოპირდაპირე სავარძელში კი კლავაც ნატყვიარი ხელით. მაგრამ ეხლა უფრო კარგად გამოიყურებით ბატონო ზურაბ. ჩამოკიდებული მაინც არა გაქვთ? არა, არა. ცოტათი უკეთესად ვარ. ელასტიური ბინდით ხელზე. ბატონი ზურაბი, მარშანია, პროფესორი, ექიმი, სექსოლოგი, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი. აქვე გადაცემის დასაწყისშივე სიამოვნებით აღნიშნავ, როგორც ყოველთვის, რომ ბატონი ზურაბი არ არის სტუმარი ამ გადაცემის. გადაცემის განმავლობაში მოდის ხოლმე SMS-ები, აბა კითხეთ თქვენ სტუმარს და აბა კითხეთ თქვენ სტუმარს. ამ გადაცემაში თუ ვერ მოასწრებთ სექტემბერში დაგვისვით ეს შეკითხვები, არ არის ეს კაცი სტუმარი? მარი თანაწამყვანები ვართ ჩვენ, მაგრამ მისი დამსახურება ის არის, რომ ეს მისი მოგონილი პროექტია, მისი შექმნილია ნალოლიავები, ნაფერები და შემდეგ აი უკვე 2 წელიწადია, უკვე მეტიც კიდე ვართ პირდაპირ ეთერში ასე წარმატებულად. მე მგონი ჩვენ ერთი ოჯახი ვართ უკვე. ფაქტიურად. ჩვენი რადიო მსმენელები, ჩვენ. ფაქტიურად. აგერ ჩემი შვილიც დარბის აქ სტუდიაში, ყოველას უკვირს ამ შუაღამეს აქ რასაკეთებს ბავშვი, მაგრამ შუა დღეზე იმდენხანს ეძინა, რომ აწი დიდხანს ვეღარ დაიძინებს და ჯობია აქ იყოს ჩემთან ერთად. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გადაცემას, სანამ თემაზე გადავიდოდეთ, მე SMS ნომერი მინდა აქვე გამოვაცხადო. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს მოუნდება ჩვენთან დღეს დაკავშირება არა მხოლოდ კითხვის დასასმელად, არამედ იმისთვის, რომ პოლემიკაში მიიღოს მონაწილეობა. 9-1-7-7-8 გამოაგზავნეთ თქვენი მოსაზრებები, შეკითხვებიც რა თქმა უნდა, მაგრამ მოსაზრებები აი ამ SMS ნომერზე ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან. რაც შეეხება დღევანდელ თემას, არავის გაგიკვირდებათ, ძალიან დიდი აყალმაყალი ატეხილი ამ სიუჟეტთან დაკავშირებით. მე ორიოდე სიტყვით უბრალოდ შეგახსენებთ, რაზეა საუბარი. დაახლოებით თემას ღერს ასე: ქალიშვილი თუ არა ქალიშვილი. მოკლედ ამბავი იყო ასე: სამეგრელოს ერთ-ერთ სოფელში 34 წლის მამაკაც გაყვა 19 წლის გოგონა ცოლად. დიახ. პირველი 7 დღის განმავლობაში გოგონას ჰქონდა მენსტრუალური ციკლი და მათი სქესობრივი ურთიერთობა არ შედგა, მე-7 დღეს შედგა. იმის გამო, რომ მხოლოდ სუსტი ვარდისფერი ერთი წვეთი დაეცა ზეწარს, მამაკაცმა ჩათვალა, რომ ეს გოგონა ქალიშვილი არ იყო. ატყდა ამაზე ერთი ამბავი. შეიტყო ამის შესახებ დედამ, დამ, ყველამ ირგვლივ, თელმა სოფელმა, დეტალურად ყველამ ყველაფერი იცოდა. მე მეცაც გეტყვით 7 დღის განმავლობაში, რატომ არ ქონდათ კავშირი, ამასაც კი განიხილავდა მთელი სოფელი. მთელი სამეზობლო განიხილავდა, ესე იგი, ამათ სქესობრივ ურთიერთობას, ქონას და არ ქონას. საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ ეს გოგონა ნაცემი, ნაგვემი და გაუპატიურებული გამოიქცა ამ ოჯახიდან, თუ გამოაგდეს, მოდით ამას, ნუ გავამახვილებთ ამაზე ყურადღებას. ფაქტია, რომ გოგონას აქვს ეპილეფსიური შეტევები ამჯერად. ტრავმული ეპილეფსია, დიახ. მას აქვს დასკვნა დამოუკიდებელი ცენტრიდან, რომელიც ამბობს, რომ ეს გოგო არის გაუპატიურებული. და მისი საქალწული აპკი დაირღვა სწორედ იმ ღამეს. და ოფიციალური სამხარავლის ბიუროში ატარდა. სამხარავლის ბიუროზე საუბარი. კი, დამოუკიდებელი. მაშინ რატო არა ოფიციალურია? მამაკაცის ოჯახმა გააპროტესტა. საფუძვლად დაუდეს ის, რომ მოისყიდეს სამხარავლის ბიურო. ჩაატარეს თავიანთი დამოუკიდებელი ექსპერტიზა და ექსპერტმა თქვა, რომ ის არ იყო ქალიშვილი.
Şairi ამ ყველაფერში რა თქმა უნდა სასამართლო პოლიცია ადვოკატები ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ ამ თელს ამბავში ბევრი შემზარავი მომენტი არსებობს გარდა იმისა რომ ამას ყვებიან ტელევიზიით დეტალებში რაღაცა ისეთი გულის გულანთებული ნათესავები დაინტრიგებული პათოლოგიური პათოლოგიური ინტერესია ამ ყველაფერში პათოლოგიური ზოგიერთს კმაყოფილება რა თქმა უნდა როდესაც ესეთ რაღაცა მე მეცაც გეტყვით ამ ყველაფერში ადამიანის ტანჯვით ზოგიერთი კმაყოფილება ამ ამბავში ერთი ძალიან დამაფიქრებელი მომენტიც არსებობს. ადვოკატის გამოსვლა ტელევიზიით, რომელიც ამბობს რომ აღიარა მამაკაცმა ის რომ ჰქონდა ფიზიკურ დალადობას ადგილი. Ну, каргит ра амбопс адвокати, но 1-2 ჯერ შემოულაწუნა, ეხა ამის გულისთვის ყველა ციხეში რომ მიდიოდეს, ნახევარი საქართველოს ციხეში იქნებოდა. ეს ადვოკატის უბედურება კი არ არის ესა. ადვოკატი ამ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოებას და ჩვენ კი საზოგადოებრივ ვაზრს სამარცხვინო საზოგადოებრივ ვაზრს ახმოვანებს. სრულად გეთანხმები. და შეიძლება ამ ადვოკატს მადლობაც უნდა უთხრათ, რომ ეს ჩვენი სირცხვილი და ჩვენი უნამუსობა და უსინდისობა მეცაც ვიტყვი. დაგვანახა ტელევიზიაში ლაპარაკა? კი. იმედის კვირის სიუჟეტზეა საუბარი, ბატონო, კი. სამწუხაროდ ვერ უყურე. მე გეტყვით მეც. აქ ძალიან აქტიურობს და ამ მამაკაცის 34 წლის სიძის და რომელიც უკვე სასაცილომდე მიდის ეს ყველაფერი სატირალი რომ აღიყოს რომელიც აცხადებს რომ ჩემ ძმას არ გაულახავს ეს გოგონა გოგო არის არათუ გალახული ნაგვემი და გაუპატიურებელი რანეირათო მე აგერ წევარ რომ აჩვენებენ ამ ყველაფერს საძინებლის კარი გადის მეორე ოთახში და იქვე უდგას ამ ქალბატონს თავისი ლოგინი და გვეუბნება რომ მე აგერ წევარ ჯერ ეს რა პათოლოგია აქვე წევხარ ფაქტიურად შენი ძმის იმაზე რა ქვია საძინებელ ოთახზე ყური გაქვს მოდებული და შენ გამოდიხარ როგორც ვინ ამ შემთხვევაში ასინეთა დიახ და მოძმე უნდა რომ გამოვიდეს როგორო მეო ჩემ ძმა სეთური ვინ არის ჩემ ძმას რო გაელახაო კაცო სეთური ვინ არის ну могу асинета გავიგეთ асинета გავი სეთური რა ვიცი აბა ვინ არის ამ სიტუაციაში იმდენი ხალხი ალაპარაკეს ეს ხოლოს სიუჟეტი იყო ფრემლები მომდიოდა უკვე და ფაქტად დედამ ფილიმონია სეთური მე ამ სიტუაციაში უფრო ხშირად ეს ხდება ხოლმე რა ну могу მოდელი ეგეთია ასია თუისია ასია თუისია ბატონო ზურაბ მე ამ სიუჟეტში დავინახე იმდენი უბედურება ერთად აი ამ ქალიშვილობის ინსტიტუტის, ამ ოჯახის ცხვირის ჩაყოფის ყველაფერში, ამ მეზობლების წინაშე რაღაცა შებღალული სახელის და რაღაც პატივმოყვარეობა. იცით რა, კიდე საოცარი ის არის, რომ გოგონას ოჯახი ჩააყენეს ძალიან უხერხო მდგომარეობაში, გასაგებია რომ ეს ყველაფერი გამოამზადოს. ხო, მაგრამ მათთვის ეს არის მთავარი მიხედე, ეს გოგო სახში გიწევს და დარბიან ესენი და აბა იყო, აბა არისო, განებეთ თავი. მე რომ მკითხო, ეს ბიჭი უნდა გაუშვათ ციხეში, ცოტა ხნით აზრზე მოვიდეს. 34 წლის ზრდასრული მამაკაცი 19 წლის გოგოს რო ცოლად მოიყვან. გაუპატიურებ სემ და გამოაგდებ სახლიდან. შენ მე მამაკაცი გქვია საერთოდ რა ქალიშვილობა, რის ქალიშვილობა? საერთოდ რის გამო შეიძლება რომ მამაკაცმა ასე იძალადოს ქალზე? და მას უნდა ეს ეპატიოს? არა, მე ეს უფრო მაინტერესებს, მას ეს უნდა ეპატიოს? აი ამ საზოგადოებაში აი ამ მამაკაცს ეს თუ ეპატიება? Ну მე ჩავთვლი რომ საბოლოოდ წერტილს დავსვამ მე ჩვენ საზოგადოებაზე. საბოლოოდ წერტილს დავსვამ. და ეს თემა 21 საუკუნეში 2015 წელია ხალხო. იცით რა მოწოდება იყო Facebook-ში ასეთი. მოდითო ქალიშვილებმაო, უბრალოდ ქალბატონებმაო, დავდოთ ყველა ასეთი პოსტიო. მე არაქალიშვილი გავთხოვდი. ამის ინიციატორი ხათაშორის იყო ერთ-ერთი ცნობილი ქართული ჟურნალისტი მამაკაც. პროტესტის ნაირსახეობა. იცით არავინ არ ახვა. რა თქმა უნდა. იცით რა დაფნა, აი მე უპირველეს ყოვლისა აი მივესალმები იმას რომ აი ესეთი სიუჟეტი გავიდა ტელეიმედში. და ჩვენ ესე იგი უნდა გამოხმაურებოდით, გამოვეხმაურეთ და აი ზუსტად ჩვენს ასე ვთქვათ შვებულებამდე ბოლო გადაცემაში ამ უმნიშვნელოვანეს თემას ავწევთ.
და იცით რა, მე უბრალოდ ისეთ რაღაცას ვიტყვი, თქვენ უკვე ბძანეთ ესა, მაგრამ მე მინდა უბრალოდ დავამატო, რომ ეს თემა კი არ არის, ეს არის მთელი როიტყვიან ესე იგი კასკადი თემებისა. კასკადი თემა. სექსოლოგიური, სოციოლოგიური თემებისა, უმძიმესი თემებისა და განსაკუთრებით ჩვენი ქართული საზოგადოების უმძიმეს. ეს არის უპირველეს ყოვლისა, უპირველეს ყოვლისა. ქალის უფლებები. რა თქმა უნდა. და მისი ხელყოფა და ფეხვეშ გათელვა, რაც ჩვენთან ფაქტობრივად არა, ფაქტობრივად. მე არ ვიტყვი რომ მასობრივად, მაგრამ ძალიან გავრცელებულია და ეს შემთხვევა სრულიადაც არ არის გამონაკლისი. მოდით ახლა ნუ დავაბრალებთ ნულცი მკუთხეს, ნულცი სოფელს და ნულცი კონკრეტულად ოჯახს. ეს არის საზოგადო მთელი საქართველოს სირცხვილი, რომ ესეთი რაღაცა ხდება მუდმივად. მუდმივად. რომ ქალს არანაირი უფლებები არ აქვს, აბსოლუტურად. თუნდაც ის რომ ქალი აუცილებლად უბიწოთ უნდა ჩაბარდეს თურმე ესე იგი მამაკაცს და მამაკაცმა უნდა ესე იგი ნახევარი საქართველო და ესე იგი სხვა მომიჯნავე ქვეყნების ყველა ქალი უნდა გასინჯოს. რატომ? მე ეს არაერთხელ მითხვამს ამ გადაცემაში. მე ქალწულობის ინსტიტუტის წინააღმდეგი კი არა ვარ. მე ვეთაყვანები ისეთ ცოლფრულ წყვილს, რომელიც პირველ ღამეს კარგავენ უბიწობას, ბიჭიც და გოგონაც. ხოთეშერს იყო და რა უბედურება ეს, როცა ჩვენ უბიწობას ვითხოვთ ქალისაგან და მამაკაცი ამ დროს უნდა იყოს გათაქსირებული, არა, ესე იგი მოსინჯული უნდა ყავდეს, ესე იგი 1000 ქალი. რა არის ეს? არ არის ეს უზნეობა? კაცისთვის ყველაფერი შეიძლება. და უზნეობის აპოთეოზი? კაცისთვის ყველაფერი შეიძლება. ამას გვასწავლის თუნდაც ჩვენ რელიგია ჩვენი? ამას გვასწავლის ჩვენი ისტორია? თუნდაც ვეფხისტყაოსანი? დაიკარგა ქალის პატივისცემა ამ ქვეყანაში ბატონზურა. ქალის კულტიაო, ეს არის ქალის კულტი? დიდი ხანი აღარ არის ქალის კულტი. ქალწულიან იმაში, საქალწული აპში, რაც. ბატონზურა, გავაგზელებ საუბარს საინფორმაციოს შემდეგ. ორი წუთი დაგველოდეთ. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. კიდევ ერთხელ საღამოშვიდობის, თქვენ უსმენთ გადაცემას სახელწოდებით აკრძალული ხილი, საუბრობთ სექსზე და არა მხოლოდ. ჩვენ უკვე დავიწყეთ საუბარი იმაზე, რაც ასე ძალიან გვაღელვებს დღესდღეობით იმ შემთხვევაზე, რომელიც სამეგრელოში მოხდა ამას წინათ. მართალია ბატონ ზურაბი ამბობს, რომ სახოსა, ნუ გავიდა სიუჟეტში ბატონ ზურაბ, ნათქვამი იყო სამეგრელო და მეც ამიტომ ამახვილებ ყურადღებას არაფერი საზრდოა. სამეგრელო არის ყველაზე ტიპიური საქართველოს ხოჩოს. მოკლედ საქართველოში მოხდა ასეთი იდეალური მოდელია, სრულიად საქართველოს იდეალური. იმიტომ რომ იქ უფრო მეტად ჩანს. აი რატო ჩანს მეტად? ტემპერამენტია სხვა და უფრო ჩახედულები არიან ერთმანეთის საქართველოს. ვერ იმალება იქ. ის კი არა თბილისში აღარ იმალება ბატონო ზურაბ არაფერი. ი ბატონო, თბილისში ასე არ იმალებოდა სულ. ყოველ შემთხვევაში ჩამოსულებს ეგონათ რომ აქ კარგად იმალება. არაფერი არ იმალება. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენს SMS ნომერს 9171717 9171717. თქვენ შეგიძლიათ ასევე დაგვიმეგობრდეთ Facebook-ის გვერდზე რადიო იმედი აკრძალული ხილი, შემდეგ ღილაკი მოწონება და გახდებით ჩვენი მეგობარი. ჩვენთან დამეგობრება მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ყველა გადაცემა, რომელიც დღემდე ეთერში გავიდა ნებისმიერ თემაზე, რაც კი სექსოლოგია, სექს და ქალსა და მამაკაცს შორის ურთიერთობას ეხება, ნებისმიერ გადახრაზე, რა ვიცი, რაზე აღარ ქონდა გადაცემა, ბატონო ზურაბ, მე მგონი თითქმის ყველა თემა ასე თუ ისე, ამ კუთხით თუ იმ კუთხით ჩვენ უკვე განხილული გვაქვს, იმიტომ რომ ორ წელიწადზე მეტია ეთერში ვარ. თუმცა მე ასუსტად ამის თქმა მინდოდა, რომ ჩემი გადმოსახედიდანაც კი არა სექსოლოგის გადმოსახედიდან კიდევ დარჩა თემები განსახილველი. ასე რომ შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ, ასევე დაგვისვათ შეკითხვები. მოდის უკვე შეკითხვები ბატონო ზურაბ. კიდევ ერთხელ ვეტყვი მსმენელებს, რომ გადაცემის მეორე ნახევარში გავცემთ პასუხს მათ. პირველ ნახევარში გროვდება ეს შეკითხვები და შემდეგ რიგითობის მიხედვით მთლიანად მეორე საათი 11-დან 12 საათამდე ეძღვნება პასუხებს თქვენს შეკითხვებზე. ასე რომ იაქტიურეთ გადაცემის დასრულებამდე. შეგიძლიათ ასევე დაგვირეკოთ, ამის საშუალებაც გაქვთ უბრალოდ, ასე ჩამოყალიბდა ისტორიულად, რომ სექსი ადამიანებს პირდაპირ ეთერში უჭირთ საუბარი და მოწერა უფრო ეადვილებათ. ჩვენი ტელეფონის ნომრები მაინც ყოველ შემთხვევაში შეგახსენებთ, გახლავთ 2921188 და 2921199.
ორივე ნომერი ჩართულია და გადაცემის მსვლელობისას შეგიძლიათ დაგვეკავშირდეთ. რაც შეეხება Facebook-ის გვერდს, ასევე შეგიძლიათ Facebook-ის გვერდიდან შეიტყოთ თუ რა თემას გიმზადებთ ამა თუ იმ სამშაბათს. ესეც იმისთვის რომ იყოთ ჩვენთან კომუნიკაციაში, თუ რაიმე გადაცემა გამოგრჩათ, ასევე იდება გადაცემის ჩანაწერები ჩვენთან Facebook-ის გვერდზე. Çekizlet asıl bir arda gibi mi kopdut Facebook'se, şahidet bir de YouTube'se ve ilk akrifot akrdaloli xili radio imedim xolot kartoli şripti. Ta esunda gayet valistinat. Bir vali rastas dayine xautesaris musikaloli çkupi akrdaloli xili. Dar ogurcan siz çöns gadatsamaze adre gamochta da is sadziebo sistemashi qoltis pirveli chndeba shemdeg ukve movdivert chven ase rom zalyan bevri mekitkheba ro ver gipovet youtube ze ver gipovet zalyan martivi sapovnelebi vart da qvela is gadatsama romelits dghemde gavida etershi qvela aris youtube ze shegizliat moiziot აი ეს რაც მინდოდა მეთქვა. ბატონო ზურაბ, მე მგონი ის დრო არ ამ ჩვენ დაუბრუნდა ჩვენს თემას და ალბათ უპრიანი იქნება. ხო, შეგვიძლია უკვე ამ ისტორიის შესახებ ამდენი არ ვისაუბროთ. ვისაუბროთ იმაზე თუ რა ასპექტებს ხედავთ ჩვენ აქ საგანგაშოს და ზოგადად ვისაუბროთ ამ ხო, პირველ ხამაზე, ამ უდიდეს თემებს, არ ამბობენ. ხბადაღებულ ქალიშვილობაზე, აპკზე და ასე. მე ვილაპარაკე ერთი, ქალის უფლებები და მისი შელახვა. რომელთანაც უშუალოდ არის დაკავშირებული მეორე სერიოზული პრობლემა რა და სხვა შორის ძალიან ბევრი ინტელექტუალს შვევია ამ პრობლემის მიჩუმათება რა გენდერული თანასწორობა რა ოჯახური ძალადობა სად არის ეს საქართველოში არის საქართველოში და აი ამ ისტორიამ კიდე ერთხელ დაგვანახადა ეს გამოჩნდა და რამდენი არის დამალული ძალადობა რამდენი არის ესე იგი ეს უკვე მხოლოდ საოჯახო ძალადობა კი არ არის დაფნა ეს არის უკვე სექსუალური ძალადობა, წმინდა წყლის გაუპატიურება, მძიმე სხეულ ესე იგი ხასიათის ესე იგი აქ ჯექსონის ეპილეფსია განვითარდა ტრამული. ესე იგი ეს არის მძიმე, ასე ვთქვათ, ტრამის მიყენება ადამიანზე რა. აბა რა. ამაზე არის ხანგრძლივი პატიმრობა და უაღრესად ესე იგი ძალიან მძიმე სასჯელი სისხლის სამართლის. ეს როგორ დამთავრდება არავინ იცის, მაგრამ მოდი ახლა სასჯელს თავი დავანებოთ, ჩვენ ვილაპარაკოთ კიდე იმ თემებზე, რომელმაც აწია ამ საშინელმა ეპიზოდმა. შემდეგი თემები, გარდა ამ თემებისა, რომელიც მე ვთქვი, ეს არის სწორედ აი ეს ყბადაღებული, ასე ვთქვათ, პირველი ღამის პრობლემა, რაც არა მარტო სექსოლოგიური პრობლემა, არამედ არის სოციალური პრობლემა. არ იყო ქალიშვილი. საიდან მიხვდა ის დეგენერატი ბოდიში ამ სიტყვაზე, რომ არ იყო ქალიშვილი? მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. მამაკაც პირველ ღამეს არ შეუძლია განსაზღვროს, არის თუ არა ქალიშვილი. მეორე ღამეს შეუძლია. არც მეორე, არც მესამე. შეუძლია მხოლოდ სასამართლო სამედიცინო ექსპერტს სამხარეულოს ბიუროდან. მაგის განსაზღვრა. იყო თუ არა აღდგენილი ეს აპკი? იყო თუ არა ქალიშვილი? რამდენად დიდი ხნის წინ დაირღვა საქალწული აპკის მთლიანობა? მამაკაც ასოთი რანაირად შეუძლია მაგის გაგება იმ დეგენერაციას? იმიტომ რომ მხოლოდ ერთი წვეთის მეკითხებიან, ჩვენ ხო ვიცი თქვენი ონლაინ ჩვენი შეკითხვებით ონლაინის კონსულტაციის ჩემის ვილაპარაკია ხშირად. როგორ მიხვდეთ ჩემი ცოლი არის ქალიშვილი? ვერ მიხვდები შე დეგენერატო ვერაზოდეს მაგას. რომელი ორგანოთი უნდა მიხვდე? ასოთი არა, ენით უნდა მიხვდე. უნდა შეეკითხო და გეტყვის ქალი არის თუ არა ქალწული და ქონყავდა თუ არა მამაკაცი ამ მამაკაცამდე, მანამდე. იცით რა, მე მგონი ამ შემთხვევის შემდეგ ძალიან ბევრ ქალს შეეშინდება საერთოდ გულწრფელობა, ისედაც არ არის მოდაში საქართველოში და აი ამ შემთხვევის შემდეგ რომ იყავი თუ არა ქალიშვილი, არ იყავი და ბრახ ბრუხტა ეპილეფსია. რატო ბატონო, სანამ ითხოვს ხო შეიძლება მანამდე თქვას? თანამ ითხოვს და აღარ მოიყვანს ის დეგენერატი და ამ ქალისთვისაც ბედნიერება გადარჩებოდა ამ უბედურებას და ის დეგენერატის ვიღაცას იპოვიდა რა, ვისაც მართლა გაკერილი აქ და კაი ბლომად გამოვიდოდა სისხლი. აი ვის გამოსდის ბევრი სისხლი. არ არის არანაირი სისხლი პირველ საქორწილო ღამეს, ჩვენ რადიო მსმენელებო, არ არის რა. ოდნავ რაღაცა წვეთი რაღაც შეიძლება გამოვიდა, ას ტკივილი არ უნდა იყოს. ტკივილი თუ არის, ეს იგი ვაგინიზმია. Ну თქვენ არ ანგრევთ ახლა წარმოდგენას სრულად საქართველოსი ქალიშვილობის დაკარგვასთან დაკავშირებით. თელი ჩემი სექსოლოგის 30 წლიანი კარიერის განმავლობაში ამას ვანგრევ მე, მაგრამ ვერ ვამდავანგრიე, ხო ხედავ? დაბადებული არ იყო ეს კრეტინი, როდესაც ესე იგი მე სექსოლოგობა დავიწყე ეს ბიჭი და ა ვერ დამინგრევია, ხო ხედავთ არა? არ მომართლებს ის, რომ დიდი ხანი არ ვიყავი საქართველოში. ჩვენ ასე გავიზარდეთ ბატონო. ჩემი კოლეგები ხო იყვნენ, ისინიც ხო იბძვიან არა? ვერ მოახერხეთ, ალბათ ცოტანი ვართ. ბატონო ზურაბ, ჩვენ ასე გავიზარდეთ, ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ქალიშვილობის დაკარგვა არის ძალიან მტკივნეული და სისხლმდენი. სისულელია ესა. გასაგებია, მაგრამ ეს უდიდესი გაგვეასებოდი და ჩვენ ამას მიყვებია. ამაზე არ ვიცი ახლა, ტომები დავწერო,
ერთი თავი მაგ მიზღვნილი ამამდე კაცო სქემები ყველაფერი დამტკიცებულია ესა პრაქტიკითაც დამტკიცებულია არის რა თქმა უნდა ტკივილი მაგრამ როდესაც არის ტკივილი აქ სხვა პრობლემაა უფრო ხშირად არა კუნთოვანი სპაზმია ესე იგი საქმე აქ არის ესე იგი რაღაცა ფსიქოგენურ აშლილობასთან რომელიც არის ან ვაგინიზმის სახით გამოხატული ან დისპარეონიის სახით არა ან შეიძლება იყოს ელემენტარული და მოუზადებლობა და სიმშრალე ლუბრიკაციის ნაკლებობა ლუბრიკაციის ნაკლებ 1000 რაღაცა შეიძლება იყოს რა და რეალურად არა ნორმის შემთხვევაში არანაირ სისტემა და საიდან უნდა მიხვდეს წინა ამდეგობა უნდა შეხვდეს მაინდამაინც ასოს როგორ მიხვდება კი საქალწული აქ არ არის კედელი არის როცა არის მაშინ ვაგედის მაგრამ საკითხი არა ის ხო რაღაცას თავს ის გონია ქალში ეს არის კრეტინიზმი წმინდა წყლის იდიოტიზმი რომელიც ვერ გაიგეს ჩვენ ქვეყანაში ჩვენმა თანამემამულეებმა კაც სულ ამას ვლაპარაკობ ჩვენი გადაცემაც ამაზეა რა ვიცი გინეკოლოგებიც ამას ამბობენ ყველანი ჩემი კოლეგები ექიმები მარტო სექსოლოგები არა ჩვენი ხალხის წვინამდე ეს ვერ მივიდა საიდან მიხვდე რო არის ქალიშვილი საიდან მიხვდები არის თუ არა ქალიშვილი ვერ მიხვდები ალბათ ეს ძნელია თუ არ შეეკითხები მე იმ ბიჭებს ეუბნები ვინც ამ კითხვებს სვამენ მაგრამ ამ ბიჭებთან მიმართებაში ვინც ამ კითხვას სვამენ საიდან უნდა მიხვდე რო ჩემი ცოლი არის პირველ ღამეს ქალიშვილი მე ერთრამეს ვიტყვი არის თუ არა ქალიშვილი ის ქალი ჩვენეს არ ვიცით მაგრამ ეს ბიჭი რო არის დებილი ეს უკვე ჩვენ ვიცით ვინც ამ კითხვას სვავს ის არის დებილი ყველა და პოტენციური მოძალადე აი ვინ არის ეგა კი ბატონო მოიყვანე ქალწული თუ ესე გინდა არა მაგრამ ქორწინებამდე შეეკითხე ამ გოგოს კაც არ მოგატყუებს არა თუ გიყვარს მაშინ საერთოდ რა მნიშვნელობა და თუ გიყვარს რა მნიშვნელობა აქვს ძალიან დიდი როგორც ჩანს, რა ვიცი. რა მნიშვნელობა აქვს? რა, განათხოვარი ქალი არ მოყავთ? ისიც ქალიშვილია, განათხოვარი ნამშობიარები. სამშვილიან და ხუთშვილიან მოყავთ. შვილიან და ხუთშვილიან ოჯახებს ქნა. რა იყო, რა მოხდა, კაცო? და ჩვენ ვიცით არა, არსებობს ალტერნატიული სექსიც რა და სუფთა ნამდვილი ქალიშვილი იქნება, მაგრამ ამ დროს ქონია ანალური სექსიც, ქონია ორალური სექსიც. ის არის პატიოსანი? და ის არ არის პატიოსანი, ვისაც ერთი შეყვარებული ყავდა და ერთი თუ ორი სექსი ქონდა ახლა შეყვარებულთან, რა. და ისა უპატიოსნოა ნუ თუ ამაზე აი ამ 32 წლის რეგვენის ტვინი 34 წლის რეგვენის ტვინი აი ამას მაპატია სლენგი მაგრამ ვერ ტვინავს იმიტომ რომ რეგვენია იმიტომ რომ რეგვენულია გაბატონებული აზრი ჩვენ საზოგადოებაში როგორ უნდა მივხვდეთ რანაირად ვაი თუ არ არის და ასე შემდეგ. მე მაშინ მოითხოვონ ეს ექსპერტიზა მანამდე სანამ მოიყვანენ ცოლი. სადღაც მე ვფიქრობ, რომ სადღაც ეს რა თქმა უნდა აბსურდია. ამაზე დაიწყებენ ყვირილს, რომ ევროკავშირში თავი მოგუჭრებაო. და როდესაც ესეთი ისტორია ხდება, ეს არ არის ევროკავშირში თავმოჭრა? ა? ევროკავშირში კი არა, საერთო ცივილიზებული საფრანგეთში. არა, ბატონო, რა სლაპარაკობ. ისლამ ქვეყნებში ესეთი რაღაცა ხდება, არ ხდება. ადვოკატი გამოდის და ამბობს, კაცო, ერთი ორჯერ წაუთახა და მაგის გულისთვის ვინ ჩამჯდარა ციხეში. ისლამურ ქვეყნებში და ისლამურ კულტურაში მოსულა ქალზე ძალადობა? არ მოსულა. არსად არ მოსულა. კი, მაინც ვიცი. არის რაღაცა ახლა შემთხვევებია, მაგალითად ინდოეთში იყვეთი ამ მაზრზენი შემთხვევა, ხო? გოგონა გააუპატიურეს და მე გარდაიცვალა ეს გოგონა. რამოდენიმე ნაძირალა, იმიტომ რომ მოკლე გაბაეცვა. მთელი ინდოეთი ფეხზე დადგა. ძალიან მაღალია იქ გაუპატიურებების მაღალია, იმიტომ რომ დაბალია სქესობრივი განათლების დონე და საერთო განათლების დონე. დაბალია. Ну, кай, კიდე ჩვენთან აქ მოკლე გაბიან გოგოებს არა და. მაგრამ ჩვენთანაც ხო, ну, მადლობა ღმერთს. ჩვენთანაც დაბალია ეს. აი კიდევ ერთი უდიდესი პრობლემა. უდიდესი ეროვნული მნიშვნელობის პრობლემა, რადგან ჩვენი მთავრობა კურსალი პარტყუნებს, სანამ ესეც საშინელება არ მოხდება. სქესობრივი განათლების დაბალი დონე. ახლა ეს რეგვენი სიძე და მისი ასევე რეგვენი ოჯახის წევრები არა? სქესობრივი განათლების დონე და კულტურა რო ქონდეთ მათ სათანადო დონეზე, ეს ხო არ მოხდებოდა? შეიძლება მართლაც არ ესიამოვნოს ოჯახს, რომ დაუშვათ ესე იგი ნუ არ იყო, მაგალითად მართლაც არ იყო ქალი პირველ ღამეს ქალწული. ვერენერ გაამტყუნებს მაგაში მათ. მაგრამ ამ შემთხვევაში 100%-იანად ქალწული იყო, ასე იკვეთება, ხო? საერთოდ ეს სამხარეული მასალები და სამხარეული კლინიკა მისცა ცნობა და რაღაცა და მეორე ცერტი კიდე კაცო მეორე სერტიფიკატს და ეუბნება იყო ესე იგი ასეთი არა მოისხიდეთ ასეთი ძალადობა ჩადენილი და რაღაცა აი ეს სქესობრივი განათლება ელემენტარულად მახავს ხომ ისემდა თუ რამე ეჭვი გა კაცო მე ეს ეჭვი გაფანტე ცივილიზებული მეთოდებით რა აი მე ეჭება რომ შენ ესე და მოდი წავიდეთ ჩავიტაროთ ექსპერტიზა შეთავაზონ ამ ხალხს იქნებ თანახმა
გასინჯავდა ექსპერტი და მაშინაც ხო ეთქოდა ეს ექსპერტი და მიცემდა სერტიფიკატს. მე ეჭვმაქ რომ მაშინაც გაილახებოდა. დამთავრდებოდა ეს ყველა. არ გაილახებოდა, იმიტომ მე ვლაპარაკობ, როდესაც არის რაღაცა კულტურის დონე, ცოტა მაღალი და სქესობრივი განათლების დონეც არის მაღალი. თუმცა სქესობრივი განათლების დონე რომ მაღალია, შეიძლება ეს სულაც არ იყოს აქტუალური ახლა, მაგრამ არის რა ზოგჯერ ადამიანს აქ ესეთი უნდა პატივიცეთ ჩვენ. არა ბატონო ზურაბ, მე ამ ისტორიაში კიდე სხვა რამე მომწონს ძალიან. მომწონს ბჭყალებში რა თქმა უნდა, სამხარაულის ბიუროს არენდა. Ოჯახი. Да კიდე სხვაგან მივიდნენ. მოისყიდესო. Да სხვაგას არ მივიდნენ. სხვაგან ვიღაცასთან მივიდნენ, რა ვიცი, ვისთან მივიდნენ და ის იმან თქვა არა, არისო ქალიშვილი. ვიღაც გინეკოლოგთან, დეგენერატთან. Ну, ახლა მოდით ახლა რა არის, იცით, გავაგრძელოთ ესე იგი ის თემები და მოდით ამ სიტუაციიდან გამოსავალიც დავსახოთ რა. როგორ უნდა გამოვიდეთ, რომ მომავალში ესეთი რაღაც არ მოხდეს. ის რომ Facebook-ში და ესე იგი ინტერნეტ სივრცეში ამას ესეთი გამოხმაურება აქვს და ესეთი აღსფოთება აქვს და მადლობა ტელეიმეც რომ ამის აქტუალიზაცია გააკეთა და დაანახა ბოლოს და ბოლოს. იქნება ვიღაცას შერცხვეს ამ ისტორიის მერე, ვისაც სირცხვილის ზარღვი ჯერ კიდე შუბლზე არ გაწყვეტია ჩვენ ქვეყანაში არა და აღარ იკადროს ესეთი უმსგავსობა რაც იკადრეს მათ. Амитомაც ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია. ბატონო, ერთი კითხვა. ამ თემის აქტუალიზაციაა საჭირო. ერთი კითხვა უნდა დავსვა, მე თან ვადევნებ თვალყურს SMS-ებს, რომელიც მოდის. გვეკითხება რადიო მსმენელი, ბატონო ზურაბ, თუ იცით, ჩვენი წინაპრები საუკუნეების წინ აქცევდნენ ქალიშვილობას ასეთ ყურადღებასო? ნამდვილად არა. ყოველ შემთხვევაში არა, ჩემს ხელთ არსებული მე რაც ვიცი და მე რაც ესე იგი შემხედრია არა. ეს თემა დღეს როა აქტუალური, ასეთი თემა ჩვენ მამაპაპებში არ ყოფილა აქტუალური ესე. იქაც ყველაფერი ხდებოდა რა, ნუ მოდი, ნუ რავი, ნუ იტყვის რომ ქორწინებამდე სექსი საქართველოში არ ყოფილა. ისე კარგად ყოფილა რომ შვენივრად იყო. აი ამაზე ქორწინებამდე სექსზე ძალიან ბევრი ლიტერატურული პირველწყარო არის. ძალიან ბევრი. მიმართეთ ქართულ ლიტერატურას, პოეზიას და ნახავთ. ეგ ყოფილა. მაგრამ აი ზუსტად აი ესეთი როიტყვიან ესეთი ჩაციკლოა ქალწულობაზე და ესეთი უმსგავსობა და ძალადობა ქალის წინააღმდეგ არ ყოფილა. არ იყვნენ მოძალადეები ქართველი მამაკაცები არასოდეს. და იყო ქალის მართლა კულტი. იყო ქალის კულტი და პატივისცემა. და ზოგიერთი მეგობარი რომ იმფიცებს რომ დეგრადირება არ მოხდაო ჩვენი ერისო და ისაო რა ქვიაო არ დაკარგულაო არაფერი თვისებებიო ქართველი ერისო ეზე კარგად დაიკარგა რომ ზემაღლა იქნება. გაიხსენოს ილია ჭავჭავაძის ბედნიერი ერი. ილია იმ ლექსში რას წერს რომ ჩვენ წინაპრები როგორენი იყვნენ ოქროს ხანაში და იმის პერიოდში და როგორ არის და ასეთი ბედნიერი არის კიდევ სადმე ერი იძახის ჩვენი ერის мама რომელსაც საბოლოო ჯამში შუბლი გაუხურიტეს მისივე ერის ჩვენივე ერის შვილებმა. შვილებმა კი არა, ნაძირლებმა, არა ქართველებმა, არა ადამიანებმა. და ესეთ არა ადამიანებს მივაკუთვნებ მე ყველა მოძალადეს ქალის წინააღმდეგ, ვინც ხელს აწევს ქალზე და აი ესეთ საშინელებას ჩაიდენს. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ აქ არ გჭირდება ჩვენ არანაირი ევროკავშირი. არ გჭირდება არანაირი ევროკავშირი. არ გჭირდება არანაირი ევროსტანდარტები. ჩვენი სტანდარტები შეგვიძლია დავაწესოთ რაინდობისა, ვაჟკაცობისა, ქალის პატივისცემისა, ქალის კულტისა, თუნდაც ვეფხისტყაოსანზე, შოთა რუსთაველზე დაყრდნობით რა. და უნდა მორალური და ზნეობრივი განაჩენი გამოუტანოთ ყველა არამზადას, ვინც ესეთ რაღაცას აკეთებს. და ვინც ესეთ რაღაცას გაიფიქრებს კი. და აქ უკვე ის ეს სისტემა, სადაც უნდა გაერთიანდეთ ყველა, ლიბერალებიც და კონსერვატორებიც. ისინიც, ვინც დაუშვათ ბარიკატების ერთ მხარეზე დგას, აი იგივე სექსუალურ თავისუფლებებთან დაკავშირებულ საკითხებზე და იგივე რომელიც ბარიკადებს ერთი რა ბარიკადა ეს არ უნდა იყოს, მაგრამ არის ხო რაღაცა. სად არის საცოდავი ბარიკადა? არაფერი არ არის. აი ერთად უნდა იყოს. აი ამის გარშემო უნდა გავერთიანდეთ ჩვენ. ჩვენს გარდა ესე პირდაპირ ერთში არ შედარსაუბრობთ. ხელები შორს ქალებისაგან. ხელები შორს ქალებისაგან. აღვადგინოთ ქართული ტრადიციული ჩვენი ნამდვილად ძირძველი ქართული რაინდობა. როგორიც არის ვეფხისტყაოსანში ტარიელის და ავთანდილის რაინდობა და ფრიდონის და აქედან დაიწყება საქართველოს აღორძინება და მე ევროკავშირი იქ შეგვეხვეწება შემოდითო და ნატო და ჩვენ ვეთქვით არა ჩვენ თქვენ შემოდით ახეთ საქართველოში
უბრალოდ რა თქმა უნდა, მაგრამ ბატონზურა ერთ-ერთმა Facebook-ის მომხმარებელმა მეც გავაკეთე კომენტარი, ვერ შევიკავე თავი და მოიხსენია ჩვენი გადაცემა, რომ ჩვენც მეთქი ძალიან ხშირად გვეკითხებიან, რომ როგორ მივხვდე ქალიშვილია თუ არა ჩემ მეუღლე პირველ ღამეს. Da საკმაოდ ისეთი სახუმარო რითი ხო სახუმარო ხო რითიო ენით ხო და ისაო გადაეცითო ყველასო ვისაც საინტერესებდო Virgin Metric გამოუშვეს ამერიკაში და Amazon-ზე იყიდება შეუკვეთონ ვისაც არანაირი ტესტი ისე უნდა ვნახო ერთადერთი აი მე მინდა აუხსნა Virgin Metric მომეწონეთ ამ ყველა ბრიყვებს მე მინდა აუხსნა რომ ქალწულობის ფაქტის ასე ვთქვათ, დიაგნოსტიკა ქალწულობის არსებობის, არასებობის დარღვევის მხოლოდ და მხოლოდ არის თვალი, სპეციალისტის თვალი, გინეკოლოგისა. ეს შეიძლება იყოს ექიმი გინეკოლოგი და შეიძლება იყოს ექიმი გინეკოლოგი ექსპერტი. ის ექსპერტი, ისიც გინეკოლოგია, სხვადასხვა. ბატონზურა, კიდევ ერთი SMS-ი. როდესაც გოგონა ქალწულია და ბიჭიც უბიწოა, არ გაუჭირდებათ სექსიო? არ გაუჭირდებათ თუ პირველი ღამის წინ მივლენ სექსოლოგთან. Ქოიორმე ესეთი აზრიც მოვისმინე Facebook-ზე. Facebook-ზე ამოვიკითხე დღეს. ხო, ისე მამაკაცი უბიწორო იყოს და დადგნენ და ჯიჯგნონ ერთმანეთიო პირველ ღამესო და რაღაცა არ მგონია. არა, ექიმთან უნდა მივიდნენ და ექიმი ასწავლის როგორ და კონსულტაცია უნდა გაიარონ. ხშირად ესე იგი ექიმიც არ არის საჭირო, ხო? ჩვენ არ ავყავს სექსოლოგი კონსულტანტები, არა ექიმები, ხო? უნდა იყოს ესეც. მაგი კი არა ვიბრძვით ჩვენ რომ როგორმე სექსოლოგია როგორც სერტიფიცირებადი საექიმო დარგი აღვადგინოთ არა გაუკვირებულია მაგრამ ვიბრძვით და იმედები არის და ყოველ შემთხვევაში ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო გვპირდება რომ ამას გააკეთებს და ჩვენ გვჯერავს მე და ჩემ კოლეგებს გვჯერავს ბატონო ზურაბ მე მგონი ის დროა მე შემოვდივარ ამ ინიციატივით რომ თქვენ გქონდეთ ღია კარის დღე შეიძლება თუ დამჭა ვაგის დრო კი ბატონო უნდა გამონახოთ ამის დრო რადიოიმეჩი ხო ნუ არ ვიცი სულ თქვენთან კაბინეტში რადიოიმეჩი თუ ჩემთან სახში ფინჯან ყავაზე აღარ აქვს მაგას მნიშვნელობა არა ღია კარის დროს ნიშნავს რომ უნდა ერთი კი არ უნდა მივიღო ესე იგი ეს არა ლექციის სახით დავსვათ და მოუყვეთ შევხვდებით და ესე იგი ეს იქნება იცით დისკუსია აზრთა გაცვლა გამოცვლა ეს იქნება ესე იგი კეთილგანწყობილი დიალოგი. კეთილგანწყობილი უნდა იყოს, თორე არა ზოგიერთი 1000 ერთხელ. კითხვა უნდა დასვან. ხო, სხვათაშორის ჩვენ დრო მოიწურა. ხო, დაურეკიათ ჩვენთვის და უთქვიათ, რა საჭიროა თქვენი გადაცემა, რა საჭიროა თქვენი წიგნი, ბატონო ზურა, ფერო დაწე. ერთი-ორი არის მაინც ეგეთებიც არა. გვემადლიერება ხალხი. მე ფიქრობ რომ ეს კეთილგანწყობილი ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი ამოიწურა, საინფორმაციო გამოშვებას მოუსმინეთ, შემდეგ დაუბრუნდებით და აი ეს სწორედ ის საათია, როდესაც ბატონო ზურაბი თქვენს შეკითხვებს პასუხობს. ასე რომ გააქტიურდით მეტად ეს ამ სეზონის ბოლო გადაცემა სექტემბრამდე ჩვენს ხმას ვეღარ გაიგონებთ ასე რომ თუ რაიმე შეკითხვა გაქვთ ბატონ ზურაბთან სექსოლოგთან პროფესორთან ახლავე დასვით 9 1 7 7 8 9 1 7 7 8 SMS ნომერი ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან ზუსტად იმდენი დაგიჯდებათ რამდენი დააწესა თქვენმა მობილურმა ოპერატორმა ასე რომ 2-ე წუთით გემშვიდობებით აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. მაშასე ეთერშია რადიო იმედის ყოველკვირეული ток-შოუს სახელწოდებით აკრძალული ხილი საუბრობ სექსზე და არა მხოლოდ. ეს სწორედ ის მონაკვეთი ამ გადაცემის, როდესაც ბატონი ზურაბი, საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი, ექიმი სექსოლოგი უპასუხებს თქვენს შეკითხვებს. ანუ ჩემი შვილის ხმა ის მიკროფონში. ანუ პასუხებით რო ვთქვათ, დაფნა გენაცვალე. ახლა იწება თავდავიწყება. ანუ სახეზე ვატყობ მაყოფილობას ვიწყებთ მეორე განყოფილობას. ამდა მეთქო? უნდა გეთქოთ, აბა. ბატონო ზურაბ, მე შევახსენებ მაინც ჩვენს რადიო მსმენელებს 9 1 7 7 8 გახლავთ ჩვენი SMS ნომერი. ძალიან ბევრი შეკითხვა არის მოსული და იმედი მოვასწრებ. არა, ყოველსასია, ხო. მე წამოეყრება ხოლმე მეორე ნახევარში. 9 1 7 7 8 ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან დასვით იმდენი კითხვა, რამდენიც მოგესურვებათ, სწორედ იმდენს გადაიხდით, იმდენი მოგეჭრებათ ანგარიშიდან, რამდენიც დააწერა SMS დააწესა
SMS-ისთვის თქვენმა მობილურმა ოპერატორმა. რამდენიც უნდა დაგაწერო თქვენმა მობილურმა ოპერატორმა. მოკლედ დავიწყეთ, მე ვიცავ ყოველთვის რიგითობას და გეხოცებით რა 2-3 SMS და დიდი ასოებით რომ აიმე თვალში მომხდეს და წავიკითხო აიმე თქვენი ესე ბევრი ძახილის ნიშნები და რაღაცები არ გვინდა. მე ვკითხულობ ყველას და ვკითხულობ რიგითობით. საღამოშვიდობისა. სრულყოფილად ვერ დაგისვით შეკითხვაო წინა სამშაბათსო. ფიბრომის ოპერაცია გავიკეთე. ოპერაციის დროს საჭირო გახდა ყველაფრის ამოკვეთა. და მეუღლე შენთან სიამოვნებას ვეღარ მიიღებსო. მართალიაო. გახსოვთ კითხვა იყო ასეთი, რომ მეუღლე აღარ გჭირდებაო და ჩვენ რო შევიცხადეთ, რას ქვია მეუღლე აღარ გჭირდებაო. არა, ესე არ არის. მეუღლე მიიღებს ძალიან კარგად სიამოვნებას, იმიტომ რომ ვერთაიმის ოპერაციის დროს, რა თქმა უნდა, საშილოსნო თანამატებთან ერთად საკვეცხეებსაც ჭრიან ამ დროს, ალბათ ეგ არის რა, რო ამბობს ყველაფერი. Და საკვერცხეები, ეს არის ტესტოსტერონის, ასე ვთქვათ, პროდუცირების ძირითადი სასქესო ორგანო ქალებში. Და ეს ტესტოსტერონი კი არის მამაკაცის სასქესო ორგანო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს იმისათვის, რომ ქალმა ადვილად მიაღწიოს ორგაზმს. ესე იგი, ცოტა ორგაზმი შეიძლება გახდეს პრობლემური, ეს უთხრეს ექიმებმა. თორე ქმარი ვაყოფილი იქნება. სექსი ჩაოლებრივი იქნება. კეთილი. შემდეგი შეკითხვა ასეთია. ოპერაციით წინა მდებარე ჯირკვლის ამოჭრის შემდეგ მამაკაც ერექცია და ორგაზმი, ანუ სექსის უნარი, უნარ ჩუნდება? იცით რა, ძალიან მძიმე შეკითხვაა, რთული შეკითხვაა რა. მე ბევრი მყავს ესეთი პაციენტები, მე და ჩემ კოლეგებს უროლოგებს ვიბრძვით ამისთვის, რომ როგორმე ესე იგი ეს პრობლემა დავძლიოთ, თუმცა ეგ შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული წარმატებებიც გვაქვს. მაგრამ სამწუხაროდ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს სამწუხაროდ მხოლოდ, რომ პროსტატაზე ოპერაცია, თუ ეს არის რადიკალური პროსტატექტომია, პროსტატის მთლიანი ამოკვეთა რა, ძალიან დიდი ალბათობა იმისა, რომ ერექცია დაირღვეს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ხელები უნდა ჩამოუშვათ. გამთელდება. სულფასორადიონს მენელება, არა, პროსტატა არ გამთელდება, ეაკულაცია არ იქნება, სპერმა რა თქმა უნდა არ გამოიყოფა. იმიტომ რომ პროსტატა ასრულებს რა მნიშვნელოვან ფუნქციებს სპერმის გამოყოფასთან მიმართებაში, ვიცით ეს. მაგრამ ორგაზმის მიღწევა რეალურია, თუ ერექციის გაძლიერება მოახერხეთ ჩვენ რა, ექიმებმა, პაციენტთან ერთად. აქ ეს ის სფეროა, სადაც უნდა ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობდნენ უროონკოლოგები, ანუ ვინც აკეთებს ამ ოპერაციას, პროსტატექტომიას, ხო, რადიკალურს, ხო, ვიცით ახლა რა დაავადების როს კეთდება ესა, და სექსოლოგები. თანამშრომლობთ რა, მე სიამაყით შემიძლია ვთქვა, რომ თანამშრომლობ და მინდა მივესალმო ჩემ მეგობარს და შესანიშნავ უროონკოლოგს დათო ნიკოლეიშვილს, რომელთანაც სერიოზულად თანამშრომლობთ, გვაქვს წარმატებებიც ამ ერთობლივ მუშაობაში, თუმცა ეს თემა რთულია. რთულია, თუმცა არის კარგი მკურნალობის მეთოდები რა. არ ჩამოუშვათ ხელი რა. გავიმარჯვებთ ჩვენ, გავიმარჯვებთ. ქალთან ვიყავი მთელი ღამე, რო გათენდა კიდე მინდოდა. და როცა პორნოს ვუყურებ ხოლმე, სულ ამდგარი მაგდა. სულ მინდა ქალი და რა ვქნა, გვეკითხება მამაკაცი. თუ სულ უნდა ქალი, მე ვურჩევ რომ დახორწინდეს რაც შეიძლება მალე და ეყოლება ქალი გვერდზე, დღეს და ღამეს და როცა გაუხარდება, მაშინ ექნება სექსი. თუ რა თქმა უნდა ეს სექსი იქნება ცოლისთვისაც სასიამოვნო. აი ეს არის ჩემი რჩევა. ეს არ ვიცი ახლა კითხვათ ჩავთვალოთ თუ ჩვენი პირველი საათის საუბრის გაგრძელებად. გოგონას პირველ ღამეს სისხლდენა ჰქონდა. მეორე დღეს იმდენად ცუდად იყო, სასტრაფო გამოუძახეს და პირდაპირ საავადმყოფოში გადაიყვანეს. და ჰოისაოცრება აპკი მთელი აღმოჩნდა. ამან მართლა გამოაოცაო. კი არ გააოცა, აი ეს არის ზუსტად სქესობრივი განათლების დაბალი დონე. რო გააოცა ამას, სულიერაც არ უნდა გააოცოს. სისხლდენა, როდესაც ხდება სქესობრივი აქტის დროს, აპკის დაზიანების გამო კი არ ხდება. ხდება მაშინ, თუ იყო ვაგინიზმი, უფრო ხშირად სპაზმი, ხო ვიცით რომ სპაზმია, რა თქმა უნდა მამაკაცი, რო იტყვიან მიაწვა ასოთი და ამ ცოტა უხეში სქესობრივი აქტის დროს მოხდა საშოს ლორწოვანი გასის სერიოზული დაზიანება, რახან იყო დიდი სისხლდენა. ამიტომაც დაჭირდა გინეკოლოგიური ჩარევა, ქირურგიული ჩარევა. ასე ისე იშვიათია ჩემ პაციენტებშიც ყოფილა. ეს კიდე ერთხელ ამტკიცებს, რომ აპკი კი არ არის სისხლდენი. სისხლდენი არის საშოს კედლის ლორწოვანი ქსოვილი.
როდესაც არის სპაზმი. სპაზმი როცა არ არის რატკინეული იქნება და რასაც დენა იქნება შევა და გამოვაჭრულებრივა ხო? ასო. ჩვენ ყავს რადიო მსმენელი ვებ ხო, რომელსაც მოსწონს ეტყობა გოროსკოპები, ჰოროსკოპები. ჰოროსკოპით მორიელი ვარ ოქწერს ვებ ხო. ანუ სექსის მერე და ასეც არის პირველ ორგაზმს მალე ვახცევ და მეორე კი დიდი მეორეთვისო კი დიდი ხანი მჭირდება. 20 წუთზე მეტი და რა არის და რისი ბრალიაო? Horoskopi arafeshu ashia genatsvale ra es ari naadrevi ejakulatsia amas chirdeba mpurnaloba seksologtan chebo vepkho kho da amiton chemit cheva aris mibzandet seksologtan chaitarot mpurnaloba naadrevi ejakulatsia sakmot kargat ekvemdebareba mpurnalobas shemizlia ase vtkat gavaharo qela ცოტა უხერხულია, მაგრამ 16 წლის ვარ და მაქვს 23 სანტიმეტრი და მაინტერესებს რაიმე პათოლოგია ხომ არ მჭირს და კიდევ დამიგრძელდებაო? არაკმაყოფილებს ეს სიგძე? არა, პირიქით, პირიქით, რო გაიზარდოს უკვე იქნებ დამეხმაროთ. ან კიდევ გაიზდებო 16 წლის ადამიანი, წელს 23 მაქო. არ გაიზდება, არა, არ გაიზდება. ახლა კი არის ცოტა დიდი, მაგრამ ხო შეიძლება ახლა სხვადასხვა პოზებში სექსის ჩატარება. ხო, რამდენჯერ გასაუბრეთ. და ლუბრიკანტის ხმარება და ესეთნაირად რომ დაუშვათ ქალს არ ეთკინოს რა. თუმცა ამის რისკი არის, როცა ასო არის ძალიან დიდი. მე მგონი რომ აღარ გაიზრდება 16 წლის მერე რა. მე მგონი რა. უსურვოთ რომ არ გაიზარდოს. და მიშველეთ რამე ო? მიშველეთ იქნებ დამეხმარო. ვერაფერს ვერ შევიდი გენაცვალე. ოპერაციით ასოს ვერ ამოკლებენ რა. ამიტომ უნდა იცხოვროს ასოთი როგორც არის და ისწავლოს სექსი ისე როგორც საჭიროა. დამზოგველი სექსი. დამზოგველი სექსი სასე ამოვნო და შეიძლება ორგაზმის მიღწევა. რატო არა? მოგესალმებით, ვარ 22 წლის ბიჭი, 2 წელზე მეტი ხანია ქალთან არ ვყოფილ ვარ, იმიტომ რომ ასოს თავი მткиვა და ნორმალურად ვერ ვახერხებ აქტის ჩატარებას და დიდი პრობლემაო. აი, აი ეს ისევ სქესობრივი განათლება, ისევ ესე იგი პრობლემები. ძალიან ხშირია ეს. მე ვფიქრობ, მაგეჭი. ეგეთი მისვლა არ უცდია, 2 წელი რომ. როგორ უცდია, კაცო, არაფერი პრობლემა არ არის, უნდა ცადოს და მივიდეს და პრობლემა არ არის. სექსოლოგიც არ არის საჭირო უროლოგთან მივიდეს, კარგ უროლოგთან, ოპერატორთან. ალბათ ეს არის ქირურგიული პრობლემა, ამფიმოზია ან ლაგამის დამოკლება, ანუ პრივი ჩუჩა. ეხლა მე რადიოთი ეხლა ვერ დავსვამ დიაგნოზს რა, გასინჯვა უნდა მაგას რა. გამარჯობა, თუ უსამართლოსო არაფერს ამბობთ თქვენს გადაცემაში, მოგესალმებითო და გაგიმარჯოთო. ძალიან გთხოვთ მიპასუხეთ ამ შეკითხვაზე. კაც როცა სპერმა 0%-ზე აქვს, ეს იკურნება თუ არა? იცით რა, 0% ეს არის აზოოსპერმია. პატიოსნად უნდა ვთქვათ, ვერ მოვატყუებთ, რომ ამ დროს შანსი განკურნებისა ძალიან მცირე. აი შემიძლია. ესეთი იუმორისტული ჩართვა აქვს ერთ-ერთ ჩვენს რადიო მსმენელს, ე საწყალი არაქალიშვილი გოგო, რომელიც გამოცდილ გინეკოლოგს გაყვება ცოლათო. საწყალი არაქალიშვილი, რომელიც გამოცდილ გინეკოლოგს, რომ გამოცდილ გინეკოლოგს თქვენი აზრით აინტერესებს ახლა ქალიშვილი ჩაიგდო ხელს. გამოცდილი გინეკოლოგი უნდა იყოს კულტურული ადამიანი და ზნეობრივი ადამიანი და ესეც არის. და მე ვფიქრობ, რომ სულ არ იქნება ეს გოგონა ცოდო, პირიქით ორივენი იქნებიან ბედნიერები. აი კიდევ ერთი კომენტარი რადიო მსმენელისგან, ძალიან მწარე. გაიხარეთ რა, ნეტა თქვენ საუბარს უსმენდეს ჩემი ყოფილი ქმარი და რეგვენი დედამთილი გარდყმას, რომ ცემათ არ თვლიანო. ძალიან სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა და მე მგონი დამოკიდებულება ჩვენი, ასე ვთქვათ, გადაცემისა და ძალიან ბევრისა საქართველოში, ეგრეც არის რა. ხელი საქართველო მოძალადეებისგან და რეგვენებისგან ხوار შედგება და ბრიყვებისგან რა. აი რამხელა კვალსტოვებენ მე ეს ადამიანები? კვალსტოვებენ, ამიტომაც უნდა გავერთიანდეთ. გავერთიანდეთ უნდა. უნდა გავერთიანდეთ ჩვენ საქართველოს მომავლისათვის, ჩვენი ქვეყნის სიკეთისათვის. და მაშინ თითით კი არ აჩვენებენ ჩვენზე ნეგატიური თვალსაზრისით, არამედ თითით საჩვენებელი ვიქნებით ჩვენ როგორც სამაგალითო ქვეყანა და სამაგალითო ერი. შემიძლია ჩვენ ეს. ვარ 44 წლის ქალიშვილი. მინდა რომ მყავდეს მეგობარი მამაკაცი, მაგრამ არანაირი მოთხოვნილება არ მაქვს. მოფერების დროსაც კი ვერ გრძნობ ვერაფერს. არ მინდება სექსი. მაინტერესებს რამე დარღვევა მაქვს. იცით რა, უკვე არის დარღვევა, როდესაც სექსი არ უნდა და არ იგზნება. ასაკს აქვს რაიმე მნიშვნელობა, ხაზი გაუსვა, რომ არის 44 წელი, ეს არის ასაკი, როდესაც ქალს არ უნდა. ჩვენ ხო თქვით, რომ ასაკთან ატულობს. ესე თუ ნასქესობრივი მალტოლვა მოიმატოს პაგდოსკი არ უნდა დაიკლოს. შესაძლებელია იყოს რაღაცა დარღვევა, დიდი არის ალბათობა ამისა. მე ვურჩევდი ძვირფას რადიო მსმენელს 44 წლის შვენიერ ქალბატონს
საკალბატონეს, მაგრამ კალბატონი გახდება ეჭვი არ მეპარება, ურჩევდი სექსოლოგთან მიმართვას. გამოცდილ ექიმ სექსოლოგთან მივიდეს. სამკურნალოდ, რა თქმა უნდა, სამკურნალოდ. Როგორც ჩანს კალბატონი გვეკითხება, მაქვს ძალიან სისვლე სექსის დროს და რისი ბრალიო? 17 ლუბრიკაცია. ესეც პათოლოგია, ამას უფრო უნდა პურნალობა სექსოლოგთან. გინეკოლოგი ვერაფრით ვერ დაეხმარება სამწუხაროდ რა. ეს არის სექსუალური დისფუნქცია ეგეც. მამაკაცებს აქვთ აღსადგენი რაინდობა, კი ბატონო. თქვენი მოწოდებით, თქვენი მოწოდებიდან გამომდინარე, მანდილოსნებს რას მოუწოდებდით ოქცერს რადიო მსმენელი? მანდილოსნებს მოუწოდებ რომ იყვნენ ისეთები, როგორიც ეკადრებათ ქართველ ქალებს. Და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მანდილოსნების დიდი უმრავლესობა სამწუხაროდ მამაკაცებისგან განსხვავებით ამ სტანდარტებს სავსებით აკმაყოფილებს. მე მაგალითად ჩვენი მანდილოსნების მეამაყება. რატო თხოვლობენ ქართველ ქალებს ამდენს უცხოელები? ცუდები რო არიან, მიტო არა? ცუდი ვის უნდა? თავისი ცუდი არ ეყოფა? ვის ცუდს ეძებს? კარგია ჩვენი ქალები და ამიტომ მიყავთ. ამიტომ მამაკაცებო, ქართველებო, გაუფრთხილდით იმ საუნჯეს, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ეს არის ქართველი ქალი. თვალები გაახილეთ. მზეთ უნახავებია ჩვენი ქალები და გადემამოსილები სავსე და სათნოები და მეოჯახეები, სხვა შორის, ეგრეა. აა, ჩვენი რადიო მსმენელი განსაცდელშია და ჩვენ რაღაცნაირად ჩვენგან შველას ითხოვს. ძალიან მჭირდება თქვენი დახმარება უწევს. 15 წლის ვიყავი, როდესაც შეყვარებულმა შემაცდინა. ახლა ვარ 16-ის. მაგრამ არ ვიცი ქალიშვილი ვარ თუ არა, რადგან წინააღმდეგობა გავუწიე აქტის დროს. ექიმთან მისვლის მეშინია, თანაც ვერავის ვეუბნები და სხვა გზა თუ არსებობს ამის გასაგებათო. დეპრესიაში ვარ ჯერ კიდევ და ამის გამო თავის მოკვლა არაერთხელ ვცადე, მაგრამ ვერ გავუბედე. ღმერთო, შეიძლება ერთი მაგალითი ჩემი პრაქტიკიდან, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა, რომ ესე განიცდის ეს გოგონა, მაგრამ ნუ მართლა ისე განიცდის და მართლა იტანჯება, ამიტომ დავეხმაროთ რა. არასოდეს დამავიწყდება ერთი შესანიშნავი 17 წლის იყო გოგონა, რომელიც მოდიოდა ჩემთან დიდი ტირილით, ესე იგი მიშველეთ რამე და ეს ზუსტად ამ პრობლემი. წავიყვანე გინეკოლოგთან, ესე იგი გავსინჯეთ სავარძელზე და აღმოჩნდა ქალწული. იმ გოგოზე ბედნიერი ყველაზე არავინ არ მილახია რა და მეც ბედნიერი ვიყავი მასთან ერთად. მეცოდება ეხლა, იქნებ ყველაფერი კარგად არის, მივიდეს ექიმთან რა. არა, ვერ მივდივარო და ეს ვერ მივდივარ, რას ნიშნავს? მოვიდეს ჩემთან და მე მიყვები გინეკოლოგთან. მოვიდეს ჩემთან და მე მიყვები გინეკოლოგთან. ეხლა მე გინეკოლოგი არა ვარ, მე სექსოლოგი. მე მივწერე ხა თქვენს ნომერს. ეს არა, კი ბატონო. და დაგირეკოთ, იმედია გვისმენს. ესე იგი მე მიყვები არმი და არაფერი, კაცო, ჩემი. მე მივიყვან გინეკოლოგთან და უპატრონეთ მოკლედ რა. კი ბატონო. დამაინტერესაო ჩვენი რადიო მსმენელი გწერს, თქვენი გადაცემა აგვისტოს თვეში რატომ არ იქნებაო და აღარც დაკავშირება შეიძლებაო მაგაროს თქვენთანო? ნუ შვებულებების პერიოდია ძვირფასო რადიო მსმენელებო. გარდა მაგისა მეც მკურნალობა მჭირდება. ბატონ ზურავს მკურნალობა სჭირდება. მოგინდათ რომ მე რეფორმაში ვიყო სექტემბერში? მე მგონი აქ გასაკვირი არაფერი არ არის, ხო? იხურება ძირითადი გადაცემები რადიო იმედის იმ გვესმის ყველაფერი, მაგრამ მოდით ერთად დავისვენოთ 11-ისგანაც დასვენება. შეყვარებულებსაც უნდა 11-ისგან დასვენება და ცოტმასაც სხვათაშორის. ასე რომ პირიქით კარგია. შემდეგი შეკითხვა ასე ჟღერს: საშოზე სიცილი მქონდა და მეკავებოდა. ლამის ვიგლიჯავდიო. ქმარსაც გადაედო იგივე დაემართა. პირველად მე მქონდა შეიძლება სოკოვანი დაავადება ყოფილიყო, სოდიანი წყლით დავიბანეთ და გაგვიარა. ხანდახან მეკავება ხოლმე. იცით რა, დიდი ალბათობა რომ იყოს მაინც ინფექცია რაღაც. ამიტომ გამოკლევაა საჭირო მამაკაცმა. სოდიანი წყლით როგორ გაუარა ინფექცია? მამაკაცმა, ნუ ახლა მიიძინა. ზოგჯერ მაინც გვექავებავით. არა, მოდით ახლა მარჩილობას ნუ დავიწყოთ. მამაკაცმა უნდა ჩაიტაროს გამოკლევა. ან უროლოგთან, ან სექსოლოგთან, ან ანდროლოგთან, სადაც უნდა, პრობლემა არ არის, თული არ არის და ურეთრის ნაცხის ბაქტერიოსკოპია და ქალთან, ქალმა გინეკოლოგთან საშოს ნაცხის ასევე ბაქტერიოსკოპია. ბატონო ზურაბ, ჩვენ დაგვიკავშირდა რადიო მსმენელი ქუთაისიდან, რომელსაც სურს რომ თავის ზრდასრულ შვილიშვილებს აჩუქოს თქვენი წიგნი. მიხარია. ხო და გამოვაცხადოთ ტელეფონის ნომერი, რომელზედაც შეიძლება დაკავშირება. საიდანაც მიიღებს ამ მომწურავ ინფორმაციას თუ როგორ ჩამოუტანენ ამ წიგს ქუთაისში? ჩამოუცუნცულებენ და ხელი
ხელიდან ხელში ჩააბარება. არ არის საჭირო თბილისში ჩაბოსლა გადაცვალე. 5-9-9-36-11-87. კიდევ ერთხელ ცოტა ნელა. 5-9-9-36-11-87. დროები ჩებისვენოთ. არა სამუშაო საათებში. პატარა ჭრა გვაქვს საინფორმაციო. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. კიდევ ასეთი კომენტარი ჩვენი რადიო მსმენელის. დიდი მადლობა ასეთი გადაცემისთვის. მე პირადად ძალიან ავიმაღლე ცნობიერება სექსუალური კუთხით. დამოკიდებულება შემეცვალა ბევრ ამაზე. ვარ 22 წლის გოგო. ჩემ შეყვარებულს რატომღაც წარმოუდგენია პირველი აქტი სისხლის გუბე ქალიშვილობის დაკარგვისას და ასეთი უამრავი მამაკაცია, ვისაც მიაჩნია პირველ საქორწილო ღამეს სისხლის გუბეებიო. მადლობა რა თქმა უნდა. მადლობა ესეთი შეფასებისთვის, აი ზუსტად ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის, კესობრივი განათლების დონის ამაღლება. რაც შეეხება სისხლის გუბეებს, აი ზუსტად კესობრივი განათლების დონეზე ეს დამოკიდებული რა და მოდი, ნუ გაიბრიყვებენ მამაკაცები თავს რა. ცოტა წაიკითხონ რაღაცა, ან ჩვენი გადაცემა მოისმინონ და ერთი სიტყვით თბილისში როიცოდნენ რა, ხიძზე გავიდნენ და ჭვაზე მოვიდნენ რა. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, 13 სანტიმეტრიანი ასო მოქვს, მომწონს კაი დიდი ტანის გოგოები და ვფიქრობ რამე უხერხულობას ხო არ გიქნება. არავითარი. დიდი ტანის გოგოსაც შეიძლება პატარა საშო კონდეს. გრძელი ასო უფრო ტკენს გოგოს თუ განიერი? ერთიც და მეორეც. ძალიან კარგი იქნება თუნდაც ამ თემაზე ტელევიზიის საშუალებით აუხსნა სექსოლოგები, რომ ქალიშვილობის დაკარგვა არაა სისხლის გუბე, ამრეგვენებს და იდიოტებს. საღამშვიდობის მაინტერესებს, რა იწვევს სპერმის რაოდენობის მატებას? სპერმის რაოდენობის მატებას უპირველეს ყოვლისა, თუ არ ჩათვლით მკურნალობას, თუ ამის საჭიროება არ არის, სპერმის კონცენტრაციის ზრდას და ხარისხის გაუმჯობესებას უწყობს ხელს ცხოვრების ჯანსაღი წესი, მცენარეული და ასე ვთქვათ ბუნებრივი, უფრო სწორედ ცხიმიანი საკვების, ცხოველური ცხიმის შეზღუდვა და მცენარეული ცხიმის მეტი რაოდენობით მოხმარება და ნუ ვიტამინებით მდიდარი საკვების ასე ვთქვათ მოხმარება. აი ძალიან გთხოვთ მეორეთ ესეთ რამე არ მომწეროთ. აუცილებლად წაიკითხეთ ეს SMS-ი. მე სრულიად პასუხისგებლობით ვაცხადებ. მე ყველა SMS ვკითხულობ, რომელსაც ვასწრებ ამ გადაცემის განმავლობაში და ესეთ რაღაცას არ კონდეს ადგილი და ჩაწყობები და სამ-სამჯერ ერთი SMS-ები არ გვინდა რა თუ შეიძლება. ძალიან მაინტერესებსო სექსის დროს წვამ აქვს ისეთი თითქოს ციცაკა წამისვესო, რისი ბრალი შეიძლება იყოს გოგო ვარ. იცით რა, საერთოდ დისკომფორტი და ტკივილი და წვის შეგრძნება, ეს დისპარეუნია თითვლება რა. ეს არის პათოლოგია, სექსუალური დისფუნქცია. ეხლა მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს ამის. მიმართეთ ექიმს მოკლედ. უნდა მიმართოს, მე მიმაჩნია რომ უნდა მიმართოს ექიმ სექსოლოგს ჯერ. თუმცა შეიძლება გინეკოლოგთანაც მიმართვა და მერე განამისამართვა. კომენტარი ჩვენი რადიო მსმენელისა, რომელსაც აბსოლუტურად ვეთანხმები. დიდი იმედი მაქვს რომ იმ რეგვენ საკადრისად დაშჯიან ამ ძალადობისთვის, დამცირებისთვის, ფსიქიკის დამახინჯებისთვის. წარმოდგენაც არ და რას განიცდის ის გოგო ახლა. ასეთი დებილი ადამიანი როგორ უნდა გიყვარდეს და შეიყვარო. ძალიან აღშფოთებული ვარო. აი მე გიერთდები ყოველ სიტყვაზე ვაწერდები ამ სოლის კვეთებას. გამარჯობა ბატონო ზურაბ ქალბატონო დაფნა, ასოს თავზე კანი გადამდის, ცოტა რთულად ზაფის ბრალია მგონი და ეს იმპოტენციას ხომ არ იწვევსო? იცით რა, ეს უნდა მიმართოს ექიმ უროლოგს. ეს არის ქირურგიული პრობლემა უფრო ხშირად და ქირურგიული წესით გადაიწყდება ძალიან მარტივად და კარგად რა. მიმართე შვილო ექიმს და მიხედე თავს რა. ხელოვნური განაყოფიერება რომ გაიკეთო, რა არის ამისთვის საჭირო და რო გაიკეთებ გეყოლება თუ არა შვილი? იცით რა, ხელოვნური განაყოფიერება, ანუ ინვიტრო განაყოფიერება ალბათ ხედელობაში აქვს მკაცრი ჩვენება, ამ ჩვენებას ამ ჩარევისა, ამ ინტერვენციისა განსაზღვრავს გამოცდილი ექიმი რეპროდუქტოლოგი. ამიტომაც ეს კეთდება რეპროდუქტოლოგიურ კლინიკაში, რეპროდუქტოლოგი ექიმის ასე ვთქვათ მიმართვით და ნუ ამას აქვს თავისი ჩვენება და ეხლა რო დავიწყოთ ეხლა ჩვენ მთელი რეპროდუქტოლოგიის ასე ვთქვათ კურსი უნდა წავიკითხოთ ეხლა? მიმართოს ექიმ რეპროდუქტოლოგს. არა, გეყოლება შვილი თუ არა, ეს შეკითხვა ცოტა ნუ იცით რა, ესეც რთული კითხვაა რა, ეს გეყოლება არ გეყოლება, ეხლა ეს ყველაფერი დამოკიდებულია კონკრეტულ ასე ვთქვათ შემთხვევაზე რა. კონკრეტული ადამიანების მდგომარეობაზე, რამდენად მეტია შანსი წარმატებისა ინვიტრო განაყოფიერების მსვლელობის დროს, არა? არის მდგომარეობები, როცა შანსი მეტია.
არის როცა ნაკლებია. მამაკაცის სპერმაზეც ბევრი რამეა დამოკიდებული. ქალის ასე ვთქვათ, კვეცხუჯედის მდგომარეობაზე. კარგით, რა ახლა ლექციას ნუ წამაკითხეთ. ფორმატი არ გვაძლევს მაგის საშუალებას. შეზღუდულები ვართ რა. კიდევ ასეთი კითხვა. ორგაზმის დროსო მაგრად მткиვაოდა რის ბრალიაო? ეს მამაკაცია თუ ქალია? არ უნდა იყოს ეს, იცით, არ უნდა იყოს. შეიძლება ანთებითი პროცესი არა, არ ვიცი, ისე ხო რატო ესე დაბჯის პათოლოგია თითლება? ეს უნდა მიმართოს აუცილებლად ექიმ სექსუოლოგს და უნდა გაირკვეს რატო ხდება ეს არა? ჩატარდეს კურნალობა. კაცები რომ ღელავენ პატარა ასო მაქვს, ზოგს ქალს რომ დიდი ვაგინა აქვს, ისინი რას ამბობენ ასეთ დროსო? ჯერ არ შემხვედრია რომ ღელავდეს ქალი. დიდი ვაგინა ხო ზოგ კაცს დისკომფორტს უქმნისო და უქმნის. რა ვიცი, იცით, არ ამგონია რა. მე არ გამიგონია, ეს ძალიან შეიძლება. დიდი ვაგინა ტაშტი წარმოუდგენია? ალბათ ტაშტი წარმოუდგენია რა. რადიო მსმენელ საინტერესებს შარდის ანალიზში შესაძლებელია თუ არა ამოვიდეს ქალური დაავადებები? არა გენაცოლე, არა. უფრო ხშირად ანთებითი დაავადებებზე ალბათ ლაპარაკი. ამ შემთხვევაში ანთებითი ალბათ პროცესი, ესე უნდა ვივარაუდოთ რა, ახლა უნდა ვიმარჩიელოთ რა. უფრო ინფორმატიული ანთებითი პროცესის და ინფექციური პროცესის დასადგენად არის საშოს ნაცხის ბაქტერიოსკოპია. ესეთივე მარტივია და იაფია, როგორც შარდის ანალიზი. მაღაზი ძვირი არ არის რა. კეთილი. კიდევ ერთხელ ტელეფონის ნომერს, SMS ნომერს გამოვაცხადებ 9177 8 მერე მიჩივიან ხოლმე რომ რატომ არაცხადებს ხშირ-ხშირათო. 5 წუთი დაგვჭა ამ სეზონის ბოლო განაცემის დასრულებამდე, ასე რომ თუ კიდევ გაქვთ შეკითხვები, იჩქარეთ 9177 8. ეს არის SMS ნომერი, რომელზედაც შეგიძლიათ კითხვა ან კომენტარი გამოუშვათ. ვარ 23 წლის კვირაში 2-3 ჯერ მინდება სექსი, მეტი მოთხოვნა არ მაქვს, პოტენციის დაქვეითებას ხომ არ განვიცდიო? აბსოლუტურად ნორმალურია რა. ეს სიხშირე არის აბსოლუტურად ნორმალური და ოპტიმალური და საერთოდ სიხშირე, ესე იგი, ეს არ არის ასე ვთქვათ რაღაც დაწესებული რაღაცა ნორმები. Ну, ეს იქნება ხშირი სექსი, კვირაში 2-3 ეს ხშირი სექსია რა. 29 წლის ვარ, სექსის დროსო მალე ვახცევ ორგაზმსო, მეშველება რამეო? როგორ არის შველება? შველება ეს არის ნაადრევი ეაკულაცია, უნდა მივიდეს ექიმ სექსოლოგთან და იქ ყველაფერს აუხსნიან, მურნალობასაც ჩაატარებენ და საერთოდ ექვემდებარება რა ეს მურნალობას. ქალბატონი გვეკითხებოდა ჩვენი ტელეფონის ნომერი თუ მისამართი დაუტოვოთ, მოვიდეს ჩემი ქმარი თქვენთანო და მე მოგწერთ ქალბატონო ეთერს მიღმა გადაცემას რომ დავასრულებთ, აუცილებლად მოგწერთ ბატონ ზურაბის საკონტაქტო ნომერს. კიდევ ასეთი კითხვა, ბატონო ზურაბ ევოლუციონისტი ბრძანდებით თუ კრეაციონისტიო? პერფექციონისტი ვარ. ბატონ ზურაბი არ იბნევა არასდროს. მადლობა კარგი გადაცემისთვისო. ხშირი სქესობრივი აქტი მაგალითად თვეში 20 ჯერ პროსტატის კიბოს იწვევსო? ინტერნეტში წავიკითხე და რამდენად მართალიაო? მე ყოველთვის ვამბობ ამას და ესე იგი როგორც სენატორი კატონი რომის სენატში ამბობდა კართაგენი უნდა დაინგრესო, დაანებეთ თავი ფსიქიკურად არასრულფასოვანი ხალხის მიერ დადებული პოსტების კითხვას ინტერნეტში. წაიკითხეთ მხოლოდ ის მასალა, რომელიც გამომდინარეობს კვალიფიცირებული და სანდო წყაროდან. სისულელეა ეს პროსტატის კიბოს, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ხშირი სექსისაგან. არ არსებობს ეს მონაცემი. პირიქით უბროა. მე ვაგინა ტაშტს რო შევადარე, რადიო მსმენელმა მომწერა ტაშტი არა დახნა, უფრო ქვევრიო. კარგი შენიშნე იყო მომეწონა. ჩვენ ვასრულებთ ჩვენს გადაცემას, ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ მოგწონთ ეს თუ არა, ხო რაღაცა რო იყვენ ხოძე ვარ თუ არა. კიდევ ერთი კითხვა მოვიდა და მოკლედ მერე დავასრულოთ. საღამოშვიდობის, მაინტერესებს რა ტიპის ჰიგიენური გამოყენებაო რაო რეკომენდირებული ქალბატონებისთვის? ჰიგიენური გამოყენება? რა ტიპის ჰიგიენური საშუალებების გამოყენება? სქესობრივი აქტის წინ, ხო? ვიცით, თქვენ ფიქრობთ ამ რადიო მსმენელის ნაცვლად. სტილი დაცულია. საღამოშვიდობის მაინტერესებს რა ტიპის ჰიგიენური გამოიყენება? გამოყენება რეკომენდებული ქალბატონებისთვის? ჰიგიენური საშუალებები, საბანის, ან რა ვიცი, დასაბანის საშუალებები რა. საფენის შეიძლება. Ну, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი საპონი საკმარისია და თბილი წყალი რა. განსაკუთრებით ქალის შემთხვევაში. და საპონი, კი. ბავშვის საპონი, კი. ბავშვის საპონი და ნეიტრალური pH-ში. ნეიტრალური, ხო, ნეიტრალური, რომ არ გააღიზიანოს ესე იგი საშო.
Ну, гардамагиса. Да сарецхис сапнит ро абанинебен гинекологები. Ара, ეს არის გინეკოლოგები. ეს რა, ეს შესაძლებელია დაკავშირებული იყოს აი რაღაცა პათოლოგიური პროცესების დროს, დაუშვათ ეს იგი ეს ტუტოვანი, უფრო ტუტოვანი არ არის ესა. აი ტუტოვანი, ასე ვთქვათ, გარემოს შექმნა, ალბათ უფრო კომპლექსური. კაუსტიკურ სოდას შეიძლება. ხო, არა, რა კაუსტიკურს. ფერწმა დაიფაროს კაუსტიკურ სოდას მოსმოს ყველაფერს. Არა, რაღაცა დოზით შეიძლება. არა, არა, სტრიქტურას გამოიწვევს, არა, კაუსტიკურ სონა იწვევს დამწრობას. ხო, არა, საპონი შეიძლება მეთქი კაუსტიკურს. არა. კი ბატონო, მაგრამ კაუსტიკური ლაქებს რო აშორებს, ბატონოცურობს, სარეცხის საპონი სოდა სხვა რაღაცა არის. ადრე გამოიყენებოდა კაუსტიკური სოდა ხსნარი, კონცენტრირებული ძალიან გამოიყენებოდა როგორც ასე ვთქვათ, მათეთრებელი და სარეცხის საშუალებები და ხანდახან ბავშვების სვამდნენ მაგას, რა წყალი ეგონათ და ადრე იყო ეს, ახლა არ გამოიყენება ეს საშიშია. და იწვევდა საყლაპავის სტრუქტურას. და всё, იმის მერე აღარ გამოიყენება? აკრძალეს, ეს აკრძალულია. რეალურად აკრძალულია კაუსტიკური სოდა, ესეთი ასე ვთქვათ, როგორც ყოველდღიური საშუალება რა. თითქმის არა, სახიფათოა დამწრობას იწვევს კანისას რა და ლორწოვანს რას უზავს. ბავშვის საპონი ჯობია რა. კეთილი, დავასრულეთ გადაცემა. დროში ყველანაირად ჩავჯექით, ყველა კითხვას ვუპასუხეთ, ყოჩაღები ვართ. გემშვიდობები თავკეთსო სურვილებით. მინდა რომ შესანიშნავი ზაფხული გაატაროთ. ეს აგვისტოსთვე გამოიყენეთ იმისთვის, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი. კიდევ მეტად დაფიქრდეთ იმაზე, როგორ ასიამოვნოთ ერთმანეთს, იფიქრეთ თქვენს პარტნიორებზე, დაასვენეთ საკუთარი თავებიც ასევე და არ ვიცი, მე ჩემგან თუ მიიღებთ ამ სურვილის მსგავს რაღაცას, გის ვუყურებთ რომ ზოგჯერ დაისვენოთ ცალცალკე მეუღლეებმა. არ არის ცუდი იდეა. მე ასე მგონია. მიუხედავად იმისა, რომ მე არა ვარ ამ რეჟიმში, იმიტომ რომ მე საზღვარგარეთ მყავს მეუღლე და მუდმივად გვენატრება ერთმანეთი, მე მივხვდი იმას, რომ ამაში არის რაღაც რაციონალური. მეუღლეებმა ზოგჯერ უნდა გაატარონ თავიანთი შვებულება ცალცალკე იმისთვის, რომ შემდეგ მთელი წლის განმავლობაში ჰარმონიული ურთიერთობა ქონდეთ. არის ცუდი იდეა. გისურვებთ ყველაფერ კარგს, შულძიფას რადიოს მიენებო. შეხვედრამდე სექტემბერში იყავით ჯამთელად უპირველეს ყოვლისა, ჩემ თავსაც მაგას უსურვებ და ვიყოთ ყველანი ბედნიერები ჯამთელობასთან ერთად რა და ერთმანეთს გაუფრთხილდეთ რა. უპირველეს ყოვლისა ცოლკმარი გაუფრთხილდეს ერთმანეთს, ვერ ვახერხებთ ამას, ხანდახან გულსკენთ ხოლმე ერთმანეთს რა, მაგრამ მოდი ამას მოვერიდოთ, მოვერიდოთ, გვიყვარდეს ერთმანეთი რა. კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი საუბრების სექსზე და არა მხოლოდ. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მიმდევრებს.